ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ოფისში დღესტუდია მონიტორის მორიგი ჟურნალისტური გამოძიების პრეზენტაცია გამართება. ჟურნალისტურ გამოძიებაში მოთხრობილია ბიზნესმენ დავით ბეგიაშვილის მიმართ სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან განხორციელებული დევნის შესახებ. ბიზნესმენი იყვება, რომ მას ვირად ღირებული უძრავი ქონების სახელმწიფოსთვის დათმობის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მაღალჩინოსნის კაბინეტში იარაღის მუქარით აიძულებდნენ. გამოძიების მიხედვით ბეგიაშვილზე დღეს ძებნაა გამოცხადებული ბიზნესმენმა პოლიტიკური თავშესაფრის მოთხოვნით შვეიცარიის სახელმწიფოს მიმართ. მდგომარეობით დავით ბეგიაშვილს 7 წლიანი პატიმრობა და ბიუჯეტისთვის დაახლოებით 2 მილიონი ლარის გადახდა ელის.